სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში კვლავ გრძელდება მავნე პრაქტიკა არჩევნების წინ სხვადასხვა ფალსიფიცირებული კვლევებით ამომრჩევლის ზომბირების მცდელობისა. დღეს გამოცხადდა, რომ მედია საშუალებების დიდი უმრავლესობა გამოაცხადებს ერთი კონკრეტული კომპანიის მიერ ჩატარებული exit poll-ის შედეგებს. ჩვენ ვიცით, რომ მედია საშუალებების მეორე ნაწილი გამოაცხადებს სხვა კომპანიის მიერ ჩატარებული exit poll-ის შედეგებს. 8 ოქტომბერს უბნების დახურვის შემდეგ ჩვენ აუცილებლად ვიხილავთ უკვე კარგად ნაცნობ ფარს. ნახავთ მედია საშუალებების ერთ ნაწილში ქართული ოცნების ნაადრევ ზეიმს, ფოიერვერკს და შამპანურებით წუწაობას, ხოლო მედია საშუალებების მეორე ნაწილში იგივეს ნაციონალური მოძრაობის შესრულებით. მინდა მიმართო საქართველოს მოქალაქეებს, ამომრჩევლებს, რომ ყველანი მოვიდნენ არჩევნებზე, აუცილებლად დააფიქსირონ საკუთარი პოზიცია და არენდონ აქამდე ჩატარებულ არცერთ კვლევას. ვინაიდან ყველა არჩევნების წინ საპრეზიდენტო არჩევნებზე ნინო ბურჯანაძეს ყველა კვლევით უწერდნენ 1% და მიუხედავად გაყალბებული შედეგებისა მიიღო 10%, ხოლო ადგილობრივი თვითმართველობის წინ გვიწერდნენ %-ნახევარს და მივიღეთ 10-ჯერ მეტი. ასევე მინდა შევახსენო მოსახლეობას, რომ როგორც საპრეზიდენტო, ასევე ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებზე გაყალბებული ბიულეტენების 70%-ში სწორედ ნინო ბურჯანაძე და ჩვენი პოლიტიკური ძალა ლიდერობდა. ჩვენი კომისიის წევრები, როგორც უბნებზე, ასევე ოლქებში, არიან პროფესიონალები. ჩვენი ყველა წარმომადგენელი არის კარგად ინფორმირებული და ყველას, ვინც წინასწარ ფალსიფიცირებული exit poll-ებით შეეცდება ფრუსტრაციაში ჩააგდონ ისინი ადგილებზე, ჩვენი წარმომადგენლები ეს მათ არ გამოუვათ. ამომრჩევლის საყურადღებოდ კი მინდა ვთქვა, რომ ყოველი ცარიელი ბიულეტენი მიდის სწორედ იმ პოლიტიკური ძალის გაყოლაბაში, რომელზე გაბრაზების და იმედგაცრუების გამო თქვენ ჩაიქნებთ ხელს და არ მიხვალთ არჩევნებზე. და კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო საქართველოს ყველა მოქალაქეს, ყველა ამომრჩეველს, რომ მაღალი აქტივობა არის ერთადერთი წამალი, მაღალი აქტივობა არჩევნებზე არის ერთადერთი წამალი, რომ ხელისუფლებაში მოვიდეს ის ძალა, რომელიც თქვენ გინდათ. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ამომრჩევლები მიიღებენ არჩევნებში მონაწილეობას, აუცილებლად მოვლენ უბნებზე და შემოხაზავენ ნომერ 100-ს. დიდი მადლობა.